ზათხარც ერთი ორი სამი ბურიტო მოგესალმებით მეგობრებო მე გახლავართ ლაშა გელაშვილი და დღეს ჩვენ ვაპირებთ რომ აი ეს ერთმანეთს ვისროლოთ ბურიტოები ვინც ვერ ხვდებით გეტყვით რომ ამ ეპიზოდში უნდა გაჩვენოთ ბორდ გეიმებში ერთ-ერთი ყველაზე სახალისო თამაში სადაც ჩვენი მიზანი იქნება და გამოჩნდება რომელი უფრო უკეთ ისმის მიზანში ბურიტოს კი და ვის მოხვდება ყველაზე მეტჯერ ბურიტო ვისი ნასროლი ასე რომ ვთქვა მოკლე დაგიხსნით თამაშის წესებს ჩვენი მიზანია რომ ერთნაირი კარდები ანუ კარტები შევაგროვოთ რითაც ვიწერთ შესაბამის ქულებს მაგრამ ზოგიერთ ბარათზე გამოსახული არის ბურიტო არის სამი კატეგორიის ბურიტოს ბარათი ერთი არის ბურიტო war ანუ ბურიტოს ომი მეორე არის ბურიტო brawl და ჩვენ მას დავარქვით ბურიტოს შერკინება და მესამე არის გახლავთ ბურიტოს დუელი. სამივე ბარათზე განსხვავებულ მოქმედებებს ვასრულებთ. ადამიანი რომელიც შეაგროვებს სამ ერთნაირ ბურიტოს ომის ბარათებს, იმ ადამიანის გარდა ყველა მოთამაშე ეცდება რომ აიღოს ბურიტო, ერთხელ უნდა შემოიტაროს წელს უკან და ნებისმიერ მოწინააღმდეგეს ესროს ბურიტო. ის ადამიანი რომელსაც პირველი მოხვდება ბურიტო, მიიღებს მინუს ქულას. მეორე ბარათის შემთხვევაში ბურიტოს შერკინება გულისხმობს რომ ვინც შეაგროვებს სამ ერთნაირ ბარათს მის მარჯნივ და მარცხნივ მდებარე მოთამაშეები აიღებენ, შემოიტარებენ და ვინც პირველ გაარტყავს ასე ვთქვათ მოწინააღმდეგეს, მოწინააღმდეგე აიღებს მინუს ქულას. და დუელის შემთხვევაში, რომელიც ჩემი საყვარელი ის მოქმედება გახლავთ, ვინც შეაგროვებს სამ ბურიტოს დუელის ბარათს, აირჩევს ნებისმიერ ორ მოთამაშეს, მათ შორის შეუძლია თავისთავად შეიყვანოს. და ამ ორ ადამიანს შორის გამართება დუელი 3-2-1 და ისინი ეცდებიან რომ პირველი გაარტყან ასე ვთქვათ ბურიტო ერთმანეთს. საბოლოო ჯამში ძალიან სახალხო თამაში ეკნება ვიღაცა ჩალურჯებული, ჩასინიაკებული შეიძლება გავიდეს აქედან. აკ უცნაური აცილება შეგილია და ყველა ფერს წვეტი აქვს საერთოდ რაც არის რა. ანუ პატარა თავით ჩახარო შეიძლება თავით აღარ ამოხვიდენ თავს. შესაძლებელია. წესებში აგრეთვე მითითებული არის რომ მე შემიძლია თუ მესვრის მოწინააღმდეგე ვეცადრო ავიცილო ან მოთამაშეს გადავეფარო, სხვა მოთამაშეს გამოვიყენო, შემიძლია რომ დავიჭირო და შემდგომ უკვე მასაც ვესროლო. თუმცა მომხდება თუ არა ბურიტო და თუ მას ვერ დავიჭერი მინუს ქულა ჩემია. მე მგონი ზოგადად უკვე მიხვდით, რადგან არის საუბარი, მაყურებელს ძალიან რა გაუგზავნოთ, შეგვიძლია დავიწყოთ უკვე თამაში. დავიწყოთ. დავიწყოთ. სო. დაგვიდგეთ. ვიდეოს მხარდაჭერისთვის მადლობა Board Games Corners, სადაც ახლა დიდი ფასნაკლებები დაიწყო. საიტის ლინკი იქნება აღწერაში და იჩქარეთ, ნებისმიერი სამაგიდო თამაში შეგიძლია 60%-მდე ფასნაკლებით შეიძინოთ. 15-15 ბარათი არის განაწილებული. ახლა ყველა ჩვენი ფაილიდან, შენაკიდან ვიღებთ 5 ბარათს და ჩვენი მიზანია რომ ამ ბარათებიდან ერთი რომელიც არ გვინდა, გადავდოთ მარცხენა ფაილში და მარჯვენა ფაილიდან ერთი რომელიღაცა ბარათი უნდა თითო ხდება, ხო, ყველა ფაილი. აი, ამოტრევა არა. თქვა სამი მომივიდა თავიდანვე, სამივს ვიღებ ეგრევე. სამი თუ მოგივიდა თავიდანვე, სამივეს გადმოდებ, შენ წინ დაიდებ. და აიმატებს სამ ბარათს. პროცესი არის ცოტა ქაოტური, იმიტომ რომ ყველანი არ ვაკეთებთ მონაცვლეობით, ვაკეთებთ ერთდროულად. მზად ვართ? 1, 2 და 3. აუ, ყველაფერი მაგჩა. აა, 1. მოსა. ბურიტო ბრაულ. ბურიტო. What? შენ და ანანოს მოხდა პირველი ბურიტო. რადგან პირველი ბურიტო მოხდა ჩვენს ანანოს, მინუს 1 ქულა დაეწერება და თამაშის ბოლოს შევაჯამებთ ქულებს, ვინ იქნება პირველ ადგილზე. კაი, 1, 2 და 3 გავაგრძელეთ. აუ, ხურღატო. ბურიტო ბრაულ. აი, შეხდა. ნახტევა. ანანოს წამართვა. აი, ძლევა. აი, ვაიტეს. მოხდა ეს წნეხის გოლი. წამართლეს. მე არ წამირთმევია შენთვის. ამან რა იყო? შენ იმდე კი აი ეგერი იქ არის. და ის აცილებას ტიოდე. ესე გავაკეთე ხა მინუს 1 ქულა დავითას, მაგრამ კარგად დაუკვირდით, თუ თქვენ არ გეკუთვნით ბურიტო და თუ შეეხებით მინუს ქულას უკვე თქვენ. ბოდიში, ეს რა მოიწურება და იქაც რა მოიწურება ლაფშობის. ვერ მივხვდი. ელოდები. გავაგზავნე. არა მინდა ე. ბურიტო დუელი. რა ხო? ოპა! მინუს ქულები ვისაც არ აქვს მეგობრებო და ეს მინუს ქულები ამ შემთხვევაში არის ბატონი ბასტო და ბატონი ლუკა კალადოზი თუ შეიძლება აი მოიმარჯვეთ გადავინაცვლოთ დუელის ადგილას როცა ვიტყვი 3-2-1 ჩემს ნათქვამს ფეხი აუყოლეთ მერე ვიტყვი ერთ მერე ბურიტო და ამ შემთხვევაში პირდაპირ ესროლოთ თუ ორივემ ააცილეთ შეგიძლიათ აიღოთ და თავიდან ესროლოთ
ერთი, ორი, სამი, ბურიტო! ვაიმე! ბასტომ, ბასტომ! Just do it! Minus ერთი ქულა, ბატო ლუკას. წავიდა, გავაგრძელეთ. ჭუ, რამე, მოდი, ხო. ბურიტო ომი! ვაი! მოგარტყა. მოხვდა? მოხვდა მე? ბოლოს უაჭველი მოხვდა, მანამდე არ ვიცი. მინს ქულაც გადმოვიდა ჩემთან. შა, ორი გარტყმას და პირველი ხელი მთავრდება რა. დავიწყეთ? კი. ბურთო შეგინება. რა? ა ვიციო. ანა რა? ვერ ხვდები, მაბადე. აი. მისვანას. ვერ მიხ. ანუ ყველა საერთოდ ბურიტოს. ჩემია. წავიდა. სამი კარტი მინდა. ბურიტო დუელი. ერთი უეჭველი დავითა. რატო უეჭველი? იმიტომ ბევრი გულა გაქვს. და ერთი შენ. ბასტოს და დავითას დუელი თუ შეიძლება ვიხილოთ. 1 2 3 ბურიტო. ოპა! აუ რა გამერ დავიჭირე შენ. ესეთი ტაქტიკა დაჭყანება და რაღაც პირველად დაღეცა. ოი ვეჭი. მინუს 1 ქულა ჩვენს დავითას. ახლა ჩვენს წინ რაც გვაქვს გადმოდებული, ერთნაირი, სამი ერთნაირი ბარათები იმას დავითვლით. ბურიტოიანი ბარათები არის 2 ქულა. არა ბურიტოიანი ბარათები არის თითო-თითო ქულა. ამიტომ დავითვალოთ, ხო? მე მაქვს 10 ქულა მინუს 1 ქული, ანუ 9 ქულა. 7 ქულა. 7 ქულა? 4, 5. 5 ქულა. ანუ 2 ქულა და შენ გაქვს 3 და 3 და მინუს 1. ანუ 2 ქულა. 9 ქულით პირველი ხელის გამარჯვებული ვარ მე, რომელსაც გადმომეცი მე ესეთი ბარათი fear me, უნდა გეშინოდეთ ჩემი, იმიტომ რომ მეორე ხელსაც თუ მე გავიმარჯვებ, გამარჯვებული ვიქნები მე. თუ სხვა გაიმარჯვებს, ჩვენ ორ შორის შედგება დუელი და დუელის გამარჯვებული იქნება ბურიტოს გამარჯვება. მეორე ხელს ამ დავიწყებთ. პირველად გზა ჯერჯერობით მე ვარ. და კიდე დუელი რომ მოგიდეს, კიდე მე გამიწვია რა გეხვეწები რა მესამეჯერაც. ბაზარი არა. შენ ჯერ დაუმარცხებელი ხარ დუელში, ხო? მე არ დამამარცხებს. ჯერჯერობით პირველად გზა ვარ მე, რომელიც ვიბრძვი სახელოსნო ბარის 250 ვარიანი ვაუჩერისთვის. ამიტომ ეხლა მეორე ხელი მე არ უნდა მოვიდო. გაფრთხილებს. თუ სხვა მოიგებს, უკვე დუელი გადაწყვეტს. მზად ვარ? კი. კარგი, ესე იგი. აუ ბიჭო, ნუ მიკეთებ ხელში, ნუ მაგდებ რაღაც დებილობ. ბურიტო შერკინება. აბაბაბაბაბა. არც ერთ არ მოიტანეთ. აუ ერთ დამავ. არც ერთ და არც მეორეს არ შემოუტარებიათ, ან ორივეს დაგავიწათ, ამიტომ დუელი გადაწყვეტს თქვენ შორის, ვინ აიღებს პირველ მინუს ქულას. ამიტომ გთხოვთ გადავინაცლოთ. 1 2 3 ბურიტო. აფშე. რა მოხია რა და ვა მინუს 1 ქულა ანანოს სამწუხაროდ 1 2 და წავიდა ბიჭო ნუდებ ეგრე შენი დედა ვატირე შენი დედა ვატირე ვაიმე ვერ ხვდები დავიკარგე ბროული ბროული რა ბროული თუ რა დებილი ვარ რამდენი ავაცილე ეს ერთ დებდი მეორე ორი ცალი წვილი მეჭირავს და რომელსაც უნდა ფის მომდის კიდე. მინუს 1 ქულა ისევ ანანოს სამწუხაროდ. რა შესრულეთ ვიღაცა? აუ მე ძალიან კონცენტრირებული ვარ კარტებზე და ვეღარ. კარგი. ე ბიჭო. ვა, ბურიტო შერკინება. აი, რატო აი? აი, მაგ გეხვეწები რა. კარგი რა. აი, ანანო არის ხე? ანანო ბურიტო. სამი მინუს ქულა ანანოს. არა შეიძლებაოდა რომ ეხა მე მინუს ქულა ამეღო. გავაგრძელეთ. აუ საშინელი თამაშია. აუ სუფხა მომდის ბიჭო და არ ვიტოვე. და დაიტოვე ეგ. ბურიტო დუელი. ოპა. არა. ამ დუელს ითამაშებენ. შეიძლება შეითავი შეიყვანო, ხო იცი? არა. შეგიძლია შეითავი შეიყვანო. მოდი მე და შენ ვითამაშებ. დავაი. მოდი. ერთი შემკახვარ დასამარცხებელი. დარდდა. 1 2 3 ბურიტო. აუ ბასტო რა. იო! ბურიტო. ეხა თხას აღარ მოგცე. თხას აღარ მოგცე. კაი, 1 2 წავიდა. ბიჭო, რაღაცაზე ჩამოყალიბდი. ბურიტო ომი.
მე მომესრიანანო. არა, მე არ უნდა მესროლი. აი, მაშინ ვოლჩა, ვოლჩა. ყველაზე აღმოჩენი. ესმის, მესმის. მინუს მინუს 1 ქულა დაგვჭა მარტო. სათხარტ. კი. წავიდა. ბურიტა შერკინება. არა, ჩემი არ იყო. ჩემი იყო. ხელი გამოიშოი. დავაშინეთ, ბიჭო. დავაკომპლექსეთ. ხო, და მინუს 1 ქულა ეკუთვნის დავით. მოჩო მინუს ქულა. კარგი. მინუს 1 ქულა ეკუთვნის დავითას. მე ისე მაქვს საქმე, რომ არ ამგონია ვიღაცამ გადამისროთ, მაგრამ მაინც დავითვალოთ, ისევ 9 ქულა, არც ერთი მინუს ქულით. არც ერთი მინუს. მოდი მე ეს საინტერესო რო იყოს, მე მეორე ადგილოსანს გამოვიწვევ უბრალოდ ფორმალურად დუელში. თორე გამარჯვებული მე ვარ. გამურათხა 9. გამურათ 9-ს. იწინაშეს და ესეც. ხო. ხო. მე 9-ს ხარ. მინუს 2. მე 8-ს ხარ და მოდი თქვენ ორი. 2, 4, 6, 4 და ესე 9-სა, ესე 9-სა. ანუ მე და შენ დუელი და ჩვენ შორის დუელი ლაშასთან. დავაი, მიდი. ზათხარ. 1, 2, 3, ბურიტო. ბისროლა. ჯეის ის მარდა სპაიდერმენია, რა გააჭიდა. 1, 2, 3, ბურიტო. აა, მოკვდა, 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 მოკვდა. ამას აქ ინტერესი და დავარ მაგ მოგებული. დავაი, მიდი, მოიტანე. 1, 2, 3, ბურიტო. ახოს, ახოს მინდა იყო. ოი. მოკვდა, მოკვდა. მოკვდა. აა, კონტენტი დავდოთ რა. ჩვენ ისეთ ხოძე ვართ მეგობრებო, კიდევ ვითამაშებდით. პირველ რიგში მადლობა გადავხავთ სახელოსნობარს. სივრცისთვის, საჩუქრისთვის მადლობა ლიდერ სპორტს, რომ ჩვენი სპონსორია და თუ მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ, დააკომენტარეთ, ვისი ხილვა გაგისწორდებოდათ აი ამ თამაშში რა. ვის ვასწრონდეთ ბურიტოები. ნახვამდის, კარგად.